არანაკლებ საინტერესო ანალიზი გველდება Galt&Taggart-ის ახალ საქმიან დილაში განახლებულ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებს ევა ბოჭორიშვილი მიმოიხილავს Galt&Taggart-ის კვლევების დეპარტამენტის უფროსი საქმიან დილის სტუდიაში შემოგვიერთდა ევა დილამშვიდობისა და მადლობა ტრადიციულად იმისთვის რომ ხარ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დღეისთვის რამდენიმე თემა გვაქვს მე მგონი ჩვენი მაყურებლისათვის და მოდი დავიწყოთ ეკონომიკური ზრდის განახლებული მაჩვენებლებით, რომელიც 2019 წელს უკავშირდება. ანუ როგორც წინასამშაბათს აღვნიშნეთ, როდესაც ექსპორტს მიმოვიხილავდით, გახსოვს რომ აღვნიშნეთ მაშინ რომ სამრეწველო პროდუქციის ექსპორტი გაიზარდა და შესაბამისად იანვართან შედარებით თებერვალში გაუმჯობესებულ სიტუაციას ველოდებოდით და ანუ სახელზე არის დაჩქარებულია იანვართან შედარებით და 4.6% იყო იანვარში და მოულოდნელი არ არის რომ ის დარგები რაც გაიზარდა და რაც გვაქვს სახელზე რომ მრეწველობა გაიზარდა, ვაჭრობა და ოპერაციები უძრავი ქონებით და კვლავ კლება ფიქსირდება მშენებლობაში და ამასაც ანუ გარკვეულწილად თავისი ახსნა აქვს. ერთი ის რომ ბიპი დასრულდა, ანუ ეს წელს ალბათ პირველ ნახევარში ეს ეფექტი კვლავ გრძელდება და მეორე ის რომ ჩვენ ველოდებით სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების დაჩქარებას, რომლის ეფექტით სავარაუდოდ მეორე კვარტალიდან უფრო კარგად გამოჩნდება. თუმცა ხა აქვე აღნიშნავ რომ წელს ზოგადად ჩვენი ეკონომიკური ზრდის პროგნოზი არის 4.5%-ის ფარგლებში და ეს ძირითადად უკავშირდება საბანკო რეგულაციების გავლენას ეკონომიკაზე. შესაბამისად ასევე ჩვენ გვაქვს საბანკო სექტორის სტატისტიკა, სესხების დინამიკა, რომელიც წლიურად არის გაზრდილი 15%-ით, რაც საკმაოდ სოლიდური ზრდაა და აი ამ ზრდის ტემპს ჩვენ მოველოდით, ანუ დაახლოებით ვფიქრობთ, რომ ის ეფექტი, რაც თავდაპირველი ეფექტი, რაც რეგულაციებს ჰქონდა, ეს არის სახელმწიფო და შენელებულია, თუმცა კვლავ სოლიდური ზრდა არის 15%-ით. საინტერესო არის მცირე მიკროსესხებზე და ვთქვათ უფრო დიდ სესხებზე როგორი არის ტენდენცია? უფრო დიდი წილით შემცირება საერთოდ მიკროსესხებზე არის. არის, თუმცა წინ თებერვალში კორპორატიულ სექტორშიც ჰქონდა ჩვენ ზრდის ტემპის შენელება, საცალო სექტორში და მნიშვნელოვნად არის გაზრდილი მცირე და საშუალო ბიზნესის დაკრედიტება, რაც ჯანსაღი არის. აქ ანუ არაერთხელ ითქვა, ანუ წინაზეც აღვნიშნეთ, რომ ის კატეგორიები, რომლებიც რეგულაციები შეეხო საცალო დაკრედიტებაში არის შემცირებული. ჩვენ წელს ვარაუდობთ, რომ კორპორატიული და მცირე და საშუალო ბიზნესის სესხები უნდა დაჩქარდეს და ამას დადებითი გავლენა ექნება ეკონომიკაზე და აგრეთვე რა ტენდენციებიც არის მნიშვნელოვანი და რასაც უყურებთ, ეს არის ზოგადად დოლარიზაციის მაჩვენებლები საბანკო სექტორში, ანუ დეპოზიტების კუთხით ჩვენ გვაქვს გაუმჯობესება, რაც 2018 წელს დაიწყო და წელსაც გრძელდება, დეპოზიტების დოლარიზაცია 62%-ია, შემცირებულია როგორც წლიურად, ასე თვიურად. ეხლა რაც შეეხება სესხების დოლარიზაციას. სანამ სესხების დოლარიზაციის გადადან ჯამში, როდესაც ჩვენ ამ რეგულირების სიმკაცრეზე, თქვათ, იგივე ეროვნულ ბანკს ამ მთავრობის წარმომადგენლებს, მედიის წარმომადგენლები კითხვებს უსვამენ, ისინი ამას მე განიხილავენ, რომ ეს არის ლარიზაციის გაგრძელება და ეს არის მნიშვნელოვანი იმ საერთო პოლიტიკის, რომელიც ეროვნულ ბანკს ჯერ კიდევ 2018 წლის დასაწყისიდან ჰქონდა. აი ამ ყველაფრის შემდეგ დღეს ჩვენ ვამბობთ, რომ დოლარიზაცია შედარებით უფრო მაღალი არის, ვიდრე იყო წინა თვეების განმავლობაში. რას უკავშირდება მაშინ რითი ვხსნით ამ ყველაფერს? ამ რეგულაციებს ცალკე თავისი თქოთ უარყოფითი გავლენები მოყვება და აღმოჩნდა რომ ისეთი მზარდი არ არის ლარიზაციის კოეფიციენტი. ანუ აქ ერთი ფაქტორი არის გათვალისწინებული, რომ სესხების დოლარიზაციას, ანუ სწორედ ამ ლარიზაციის ღონისძიებების გამო ჰქონდა შემცირების ტენდენცია. თუმცა შარშან წლის მეორე ნახევრიდან ანუ სესხების დოლარიზაცია მოდნავ მოიმატა და ეს რას უკავშირდება? ხა ძირითადად უკავშირდება ევროში დაბალ საპროცენტო განაკვეთებს და შესაბამისად ევროს სესხების აღების მატებას. და ამან გამოიწვია ის, რომ წლის ბოლოსკენ სესხების დოლარიზაცია მოდნავ მოიმატა. შესაბამისად, აი ხა რო შევხედოთ თვითონ თებერვლისთვის დინამიკას, ვარში გაცემული სესხების სისტემები დაჩქარებულია, დოლარში ოდნავ შენელებულია და შესაბამისად თვითონ თებერვალში, ანუ შარშან წლის მეორე ნახევრიდან პირველად დაფიქსირდა ისევ გაუმჯობესება სესხების დოლარიზაციის, უმნიშვნელოდ, მაგრამ მაინც გაუმჯობესებულია 56.7%-ია, რაც თვიურად 0.3% პუნქტით არის შემცირებული. ანუ ამას ჩვენ ვხედავთ და ის თუ რატომ გაიზარდა კვლავ სესხების დოლარიზაციას, ამასაც ძალიან მარტივი ახსნა აქვს, როგორც აღნიშნე, იმის გამო, რომ ევროში იყო ძალიან ხელსაყრელი საპროცენტო განაკვეთი. ცალკე მონაცემი თუ გვაქვს ევროს შემთხვევაში, თქვათ, დაახლოებით რამდენად იზრდება ევროს სესხებზე მოთხოვნა? ეხლა ცალკე მონაცემები არსებობს, მაგრამ ამ ეტაპზე არ მაქვს
ეს ციფრები არ მახსოვს ეპირად და შემდგომში შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ. დიდი სიამოვნებით. კიდევ ერთი ეს იყო უკვე საგადახდელო ბალანსი, რომელთან დაკავშირებითაც გუშინ Galt&Taggart-მა ვებგვერდზე განაახლა ინფორმაცია. მოდი საქმიანობის მაყურებელსაც ვუთხრათ, რა შეიცვალა ამ ნაწილში. მნიშვნელოვანი არის საგადახდელო ბალანსი, რომელიც უმჯობესდება და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე გაუმჯობესებელი მაჩვენებელი დაფიქსირდა ამაზე დაბალი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი ქონა 2013 წელს. ანუ შარშან ესე იგი მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი იყო 7.7%, რომელიც 1.1%-ული პუნქტით არის გაუმჯობესებული და ეხლა რა არის აქ მნიშვნელოვანი? ანუ რო შევხედოთ იმ კატეგორიებს, ანუ რომელიც იწვევს ამ დეფიციტს. სავაჭრო ბალანსი დაახლოებით რომელიც არის სავაჭრო დეფიციტი, რომელიც არის მთლიანი შიდა პროდუქტის 25%, ანუ გაუმჯობესებულია 0.2%-ული პუნქტით. ანუ რომ შარშან ძალიან ძლიერი იყო ექსპორტის სისტემი 22%, თუმცა იმპორტიც საკმაოდ გაიზარდა 15%-იანის და როდესაც იმპორტში ძალიან მაღალი ბაზა გვაქვს, ძალიან მნიშვნელოვანია და მიუხედავად ამისა, იმპორტის მატებისა, ესე იგი სავაჭრო დეფიციტი ოდნავ გაუმჯობესებული მაინც არის. ხა რა არის ის ორი მთავარი დადებითი კომპონენტი, რაც გვაქვს ჩვენ მიმდინარე ანგარიში, ეს არის მომსახურების ბალანსი, სადაც ძირითადად ტურიზმია და მეორე ფულადი გზავნილები. ამ ორი კომპონენტის დადებითი ბალანსიც მნიშვნელოვნად გაიზარდა. ერთ შემთხვევაში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების გამო და მეორე შემთხვევაში ახლა როგორც ვიცით, ფულადი გზავნილები იზრდებოდა. შარშან წლის განმავლობაში შესაბამისად ანუ ეს ორივე ერთად ეს დადებითი ამ ორი კომპონენტის დადებითი ბალანსი სულ უფრო და უფრო მეტ სავაჭრო დეფიციტს აფინანსებს. ანუ შარშანდელ საგადახდელო ბალანსში ამ ორმა კომპონენტმა ჯამურად დააფინანსა სავაჭრო დეფიციტის 88%, როდესაც ეს მაჩვენებელი იყო ხოლმე ბევრად დაბალი წინა წლებში. და ეს დეფიციტი რაც დაგვრჩა, რამ დააფინანსა? ანუ ძირითადად შარშან ჩვენ ვიცით, რომ ინვესტიციები შემცირდა, პირდაპირ უცხოური ინვესტიციები, თუმცა კვლავ მნიშვნელოვნად წყაროს რჩება დეფიციტის დაფინანსების და მეორე კომპონენტი, რომელმაც დააფინანსა მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ეს იყო სხვა ინვესტიციები. ანუ სხვა ინვესტიციებში შედის როგორც მთავრობის, ისე კერძო სექტორის მიერ აღებული სსფ-ები და ეს კომპონენტი შარშან მნიშვნელოვნად გაიზარდა და სსფ-ები გაიზარდა როგორც აქ შედის როგორც ეროვნული ბანკის მიერ აღებული სსფ-ი, მათ შორის სავალუტო ფონდის პროგრამის მარაგებში, ისე ის სსფ-ები, რაც მთავრობა ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის იღებს და ასევე კერძო სექტორის სსფ-ები. შესაბამისად, შარშან იმის გამო, რომ კაპიტალის და ეგრეთ წოდებული ფინანსური ანგარიში გქონდა უფრო მაღალი ვიდრე მიმდინარე ანგარიში, შესაბამისად მან რეზერვების დაგროვება შეუწყო ხელი და რეზერვები შარშან გაგვაზარდა 279 მილიონი დოლარით. ანუ ეს ტენდენცია, რაც დაფიქსირდა შარშან ცალსახად დადებითია, ასევე უნდა გამოვყოთ ის, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში შარშან მესამე კვარტალში დაფიქსირდა პროფიციტული მიმდინარე ანგარიში და წელსაც ჩვენ ველოდებით მიმდინარე ანგარიშის ბალანსის გაუმჯობესებას და ჩვენი ბოლო კვლევა რაც არის მაკროეკონომიკაზე, იქ ასევე ხაზგასმულია საპენსიო რეფორმა, ქვეყანაში დანაზოგების აკუმულება და ამას რა გავლენა ექნება წლების განმავლობაში მიმდინარე ანგარიშზე, იმიტომ რომ თვითონ დეფიციტი ანგარიშის ნიშნავს იმას, რომ არ გვაქვს საკმარისი დანაზოგები და იმისთვის, რომ ის საქმიანობა, საინვესტიციო საქმიანობა დავაფინანსოთ ქვეყანაში, გვჭირდება უცხოური კაპიტალი, ეს იქნება FDI თუ სესხების აღება. შესაბამისად, დანაზოგების, ანუ ეროვნული დანაზოგების დასთან ერთად ჩვენ ვფიქრობთ, რომ დამოკიდებულება უცხოურ დაფინანსებაზე წლების განმავლობაში მოიკლებს და შესაბამისად ეს მაჩვენებელი კიდევ უფრო გაუმჯობესდება. ეს არის ჩვენი ველოდებით. წელსაც ოდნავ ველოდებით გაუმჯობესებას. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. კიდევ იყო მე მგონი რეფინანსირების სესხებთან დაკავშირებით ამას არ განვიხილავთ ხოლმე, ანუ ეკონომიკურ ნაწილში არ არის და ესეც შეგვიძლია მომავალში. დეტალური ანალიზი შეგვიძლიათ მიაკითხოთ Galt&Taggart-ის ვებგვერდს, ტრადიციულად სრულყოფილი ინფორმაციას მიიღებთ. ჩვენ საუბარს სულ რამდენიმე წუთში ჩვენს ვებგვერდზე იხილავთ.